ახლა ჩვენ დაპატიჟეთ რუსთავის თეატრის სახეობები თბილისში, ხორავას სახლში, რესტორანი რომ არის და დაგურეკე მე ბატონ შოთას და მოვიდა და თამადა დამნიშნოთ. ახლა მოზე უკეთეს თამაზე ვინ იქნებოდა. Ну, сейчас они шлават, мне какой-то полдафер, ერთ საათში ამბობს. Წავიდე ახლა მე. Ерმოლი სამინდი ხარ, რა გამდი ვარ? Тамада. Ар მეჭყილო თქვენ, მანდ მოვარ. ერთ საათში მოვიდა. გამშენი გაგვიხარდა კაცო, აა, ყველაფერი. Წავო, კაცო, ხო იყავი, მე უთხ სამინდი ხარ, რა გამდიო? Წავიდა. სამჯერ წავიდა და მოვიდა. თურმე საქმე რაშია. წინა ხომ არ იყო ქსეროქსი. თურმე წინა დღეს სიმღერა მეუტანია. სადგურთან გოგოლის ქუჩაზე გადამწერ ვართანოვისთვის რომ გადაეწერა. ეხლა რომ მივიდა სიმღერის წამოსაღებად ნოტების ვართანოვმა გითხრა რომ ნოტები მზათარი გადაგეწერო, მაგრამ ვერ მოგცემდა. რატო? დღესო ჩემი შვილის დაბადების დღე და შეუნდა იყო თამადა. თუ არ იქნები მე ნოტებს არ გაძლევა. რა ექნა ხლა შოთაც? ეს უნდა თამადა იყო ჩვენთან ერთი საათით. მე დაიჭერდა ტაქსი, მიდიოდა იქ. მე რევისო მოდიოდა, ეს სამჯერ წავიდა და მოვიდა. მე ახლა ხან გამოვში. გამო. ახლა ხან ეს ბიტანიანი წიგნი გამოვში, სადაც ეს წერია და ეს შეეძო მხოლოდ შოთა მიღლორავას. სხვას არა. ასეა. გარდა ამისა, ახლა ბიზინა კვერნავჯის იუმორი მოგახსენებათ, უნიჭერესი კაცი იყო ყველაფერში და რა მოუგონა, თუმცა მართალი იყო. შოთაო, ცარიელ ტაქსს ვერ იტანსო. აი ზის ტაქსში დაინახა ტაქსი, ამას აჩერებს, უნდა გადაჯდეს იქ ცარიელ ამ დაიარეს უბრალოდ. ასე ჩანდა. ბაბო. ეხლა რცულ დღეში ეხლა ირმავა ჩაგავლებს იმაში გვავს ვეღარ ამბობს და რა ეხლა როგორც ცოტა ნელტებში მღერი ვარ თამ სიმღერას ბატონი ვაჟა იმღერებს კი ბატონი შოთას შესანიშნავ დუეტია ეს ლირიული დუეტი ოპერეტიდან საყვარელი დიშვილი გაზაფხულდა და ჭიქჭიკი მერცხლის ზისინათლეს ჩამოხვება ციდან გულში ღვივის გაზაფხულის ცეცხლი ჩქარა მოდი შენი ნახვა მინდა ჩქარა მოდი Come on.